აღწევენ. ადვილად არ თავდი. სხვა ფილს სამი. ადვილად დავთავდი. ეი ფიქრეთ როგორ მიიღებდა ამას ქართული მაყურებელი? იცით რა, მე ვიცოდი რომ შოთიკო კარგად გადაიღებდა და შეძლო კარგად გადაღება. ფილმი გამოვიდა ძალიან კარგი და საერთოდ სხვა ფილმია და საერთოდ რა ფილმია, მე ვერ ვიყვევი. კინოლექსი. კინოლექსები კი არა, საერთოდ მე მგონი ახალი მიმდინარეობაა და ახალი აზროვნებაა კინემატოგრაფში. საერთოდ. ნობები გამიჩნდა აბიჭის მიმართ და აღარ ვიცი რა. არ გეტყობოდა რაღაც შენი გადაგრენები. აი ისე იმუშავა შოთიკო ჩემთან. ეს ყველაფერი დამავიწყა. დამავიწყა ყველაფერი, ესე იგი მოეშვიდა, მოგეხსნა ეს კომპლექსები, არ ხარ შენ პედოფილი, მიდი ხა მიხედე შენ საქმეში და ეს მიმახედინეს ჩემ საქმეს და აა. ისე მიხედა რომ ის ბიჭი თვითონ დაკომპლექსდა. ის ბიჭი ცალკე ნერვიულობდა რომ აი მე დეიდან ანულიზეს ეხა და აკონცო. თელი ამბები იყო.